თბილისი შენთვის რა ფერია? ადრე იყო ლურჯი, მაგრამ ეხლა არის ნაცრისფერი. ხო რა? კი, ნაცრისფერი გახდა. და ის აი ვარიანტი ხო არა აგია, რომ აი ჩვენ რადგან ყოველას ბავშობა აია, აი მე რე აი ბავშვობას ესე ვიგონებთ და ეგება იმ ბავშვებისაც კაია ეხლა თბილისი რა. აი მაგის თქმა არ გამოვიცხავ რა, შეიძლება ეს მართლა ეხლა ჩვენი ბავშვობის ნოსტალგია იყოს, მაგრამ ნუ ეხლა ხო ეთყობა ადამიანების ურთიერთობებს რა. ეხლა რო გადახედო ხო და უშუალოდ ჩემ მშობლებს რო ველაპარაკები და 60-იან წლებს როველა გადავხედავ ხო გინაც კინოში რო შევხედავ და უშოთ სადმე 21 რო დადის და იპოლიტე ხვიჩია რო მოდის ხიგესკის ხო და ამ დროს რო გაიხსენებ აი თოჯინები იცინია თქვა და ხო იქ თბილისში ხდება მოქმედება და მახსოვს აი სპორტის სასახლეც არის კადრში რაღაცა და თვითონ ურთიერთობებს ხო ეტყობა რომ აბსოლუტურად სხვა ურთიერთობებია რა ეს ხო არ არის ბავშვობის ბრალი და ახალგაზრდობის ბრალი, რომ ახალგაზრდა პატარა რო ვიყავე, მაგითო მახსოვს, კარგი. არა, აი რა ვიშოთ ფუნიკულიორზე რო კეი მიდის რაღაც კეიფები, რაღაცეს რომ ღერიან იქ ჩიტოგუიტოს თუ რაღაც. Ну, მოკლედ, აბსოლუტურად თავი იცი, რომ მაგ დროს რაღაც ისეთი რა ვიცი, მონაკოლებიდან რო იცი, რომ აი ჟავანაძის დრო ყველაზე უფრო საუკეთესო დრო იყო იმ დროში. და რომ მოაყოლებ ხოლმე მე ხა ვინც შეესწრო და შესწრებულია ამ დროს და რო გიყვებია როგორი ბედნიერი დრო იყო ეს რა და ის დრო არის გადმოცემული ამ კინოებშიც ხო ხა დაუშვათ რო უყურებ ამ თოჯინები იცინიას თქვა ან ხიარული რომანი ან რა ვიცი ნებისმიერი რა პეოლა რა ვიცი ნებისმიერი არ გიჩდება შეგზნება რომ აბსოლუტურად სხვანაირი და რაღაცა დადებითი და ისეთი ურთიერთობები მოდის რა. ნამდვილი ურთიერთობებიც ხო რა. ხო და ახლა თუ აი წამოვყვებით მე აქეთკენ ხო სულ რაღაცა ესეთი ნარკომანებზე კინოები და აო და ცუდად არის და რაღაცა ჩამუქებული ჩარუხებული ურთიერთობები გესმის რაღაც ერთი და იგივე. სუ რა მე თითქოს რაღაცა ზალათ ხო ზალათ ურთიერთობები გესმის ხა გახსნილები იყვნენ არა აი ხო აი თქვა თანამედროვე სერიალებს კინოებს იმას აი მაინც ხო ეტყობა ეს რა რომ აი ზალათ ურთიერთობა მე რა ვიცი შეიძლება მე ვარ ხო მაგრამ მინდა გულწრფელი ვიყო და მე მგონი გულწრფელი არ მიყვარს მეც ეს თამაში და მაიმუნობა და აი შენ ყველა სიმღერა აი ძალიან ლაღი ხარ რა მაგიტომ შეგიყვარა ალბათ რა თბილისიდანაც უყვარდი მაგრამ აი ამხელა მაყურებელმა ალბათ აი რაც ხარ ეგ ხარ რა მე მაგით იგებს ხო არ ვიცი ხო შენ როგორ ფიქრობ გიფიქრი ალბათ ხო მილიონჯერ ხო რა ვიცი რომ არიცი რომ არიან შეიძლება მე უფრო მეტად შემილია გადმოვცე ჩემი შინაგანი მდგომარეობა გადავიტანო ფურცელზე და შეიძლება მე სიმღერაში ხო ა და ის თქვა დაუშვათ ის სათქმელი რაც დაუშვათ ხვების გულშიც არის და შინაგან სივრცეში რა უბრალოდ მე რაღაცამღაც სამის ნიჭი დამყარო მე ფურცელზე გადავიტანო და მე ვიმღერო შენი სათქმელი წესმის და აი ამაში თანხედრა ამაში არის მე ესე მგონია მაინც რომ სატკივარი რომელსაც და სათქმელი რომელსაც მე ვამბობ ჩემი სიმღერებით, კიდეც ჩემი ლექსებით, მაინც საერთო სატკივარია რა. ყველასი. ხო, ხო და ალბათ ამიტომაც რა. და გულახდილობით ხო, ხო, ნუ გულახდილი არ არო წერე ხა. ხო, ვიშმე ეს არასოდეს არ დამიწერია ლექსი, ხა აი ის სიყვარულო ძალსა შენსა და ხო გესმის რას ვიცი რაც მткиვა რაც მაწუხებს რასაც განვიცდი იმას წერ რა ხო და ეს ჩემი განსტილი არის ალბათ სხვების სატკივარიც რა ადამიანების სატკივარი ვინც ამას უსმენს რა და შესაბამისად განიცდის კიდევაც რა ია შენ მუსიკას შენ თბილის რა მუსიკა ახლავს აი არაშენი დაწერილი. თბილისი გააქ რამე დაწერილი? კი. კი, ა. რომელი? რომელია და ალექსი არა. სიმღერა არის, კი, ანი მუსელიანთან ერთად ვღერი, მაშ პატარა იყო ანიკა. თუ გახსოვს შენ
ვაიცა როგორ იყო გეტყვი ხა და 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 კი რაღაც გამახსენდა ბავა ბრგვალ ბახში ჭადარს თუ ჩი მივადე და ვეჩურჩულე გვიანობამდე გა არ ვიცი ხოშიანი ამცირავ ჩემო თბილისო აი ეგ არის ეგეთი სიმღერა თბილისზე რომელიც პრინციპში არ არის ესეთი გახმაურებული დაკლიპული და ასე ხო ეთქობა კლიპიც არ არის თუ რაც გადაიღე იგი ყველამ დაგვიჭირა კი მე მგონი YouTube-ში დეს რომ ჩაწერო უცნობი თბილისიზე ამოაგდებს აი ისე შენთვის აი ყველაზე თბილისური მუსიკა რომელია აი თან შე რო ბავშვობას გახსენებს და შენ შენი თბილისს რო გახსენებს რომელია უბრალოდ აღიძე რა თქმა უნდა კი კი ხო ძალიან ბევრს უთქვას კი რაღიძე და ცაბაძე ეს ორია რა ეს ორია რომელიც ჩემი აზრით წერვალს სიფყრობს თბილისის დაწერილი სიმღერების კი და აი ფინალისკენ გავედით გია და რამი დაიციკით ხო აი ასეთყვი ახალგაზრდებს აი პატარა თბილისელებს ვინც იბადებიან აი ურჩევ კი აი როგორ მოეფერები და აი რასეთყვი ჩვენს ქალაქზე და აი როგორ რას ურჩევ რა მოკლედ მეგობრულად და როგორ მოეფერებს თბილისი არის ქალაქი სადაც ძალიან ბევრი რაღაცა მომხდარა რა ისტორიულად რა თბილისი არის ქალაქი და გული სიყვარულის თბილისიალი ქალაქი 100000 წმინდანის თბილისიალი ქალაქი აბოთბილელის ოფერების ალბათ ოფერების თბილისიალი ქალაქი რა ვიცი და ვიცი ხო ვიცი ესა რა ქვია რაღაცა პურმარილია რა და აღარ დავასახელებ ვისი და რა რა და თბილისელი კაცი ხარ, თბილისელი კაცი ხარ, აა სადგეგზევებს იძახი, აი მაგარი თბილისელი კაცი და გაგიმარჯოს და თბილისელი კაცი და ბიძინა ისრება გვერდაზე რა. მაგის შუტკები ხარ. ხოდა თბილისელი ერთი ხოხობი იყო, რომელიც გორგასალმა მოკლა და დაარჩენი ყველა ჩამოსულები ვარ და რა გაატრაკეს საქმე. ნაღდი თბილისელი ერთი ხოხობი იყო, რა დანარჩენი ყველა ჩამოსულები ვარ. ეგრეა კი, ნაღდათ ეგრეა.